კონკრეტული კვლევითაც დასტურდება, რომ ივანიშვილის ხელისუფლება ანტიდასავლური ნარატივის გამავრცელებელია. ტენდენცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევაში იკვეთება, რაც დეზინფორმაციასთან ბრძოლაში სახელმწიფოს მიდგომებს ასახავს. ანალიტიკოსები მიუთითებენ, რომ არ არსებობს სისტემური მიდგომა და უფრო მეტიც, ხშირად ხელისუფლება თავად გვევლინება დეზინფორმატორად. გამჭვირვალობის ცნობით, სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურაში შექმნილია სამსახურები, რომლებიც დეზინფორმაციისა და კიბერუსაფრთხოების მიმართულებით მუშაობენ, თუმცა პრობლემად რჩება სახელმწიფოს მხრიდან აღნიშნული გამოწვევის ზუსტი ანალიზი, უწყებათა შორისი კოორდინაცია და კონკრეტული ქმედებების ეფექტიანობა. რატი წერავა გაეცნო კვლევის შინაარს. დიახ, 22 გვერდიან დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ უკრაინაში დაწყებული სრულ მასშტაბიანი ომის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებამ ნაცვლად მკაცრი სანქციების აირჩია ანტიუკრაინული და პრორუსული ნარატივები. ქართული ოცნების წარმომადგენლები აკეთებდნენ და აკეთებენ უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ მათ დისკრედიტირებელ განცხადებებს. ამ კუთხით განხილულია მათ შორის ხალხის ძალის წევრების ოცნების პროპაგანდისტების გზავნილები, რომ უკრაინას და დასავლეთ სურს საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა. ამ ფონზე კვლევის ავტორები ასკვნიან, რომ ხელისუფლებას არ აქვს დეზინფორმაციასთან ბრძოლის სისტემური მიდგომა და უფრო მეტიც, ხშირად თავად გვევლინება ანტიდასავლური ნარატივების გამავრცელებლად. ხელისუფლების წარმომადგენლების ანტიდასავლური, მათ დისკრედიტირებელი და დეზინფორმაციული განცხადებები დასავლელი პარტნიორების, ელჩების, არასამთავრობო ორგანიზაციების, სტრატეგიული პარტნიორების წინააღმდეგ მოსახლეობაში თესავს სკეპტიციზმს დასავლეთის მიმართ, ყოფს საზოგადოებას და აძლიერებს რუსული დეზინფორმაციის გავლენებს ქვეყანაში, ვკითხულობთ სწორედ ამ დოკუმენტში. კვლევის ავტორები ასევე აღნიშნავენ, რომ სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურაში შექმნილია სამსახურები, რომლებიც დეზინფორმაციისა და კიბერუსაფრთხოების მიმართულებით მუშაობენ, თუმცა პრობლემად რჩება სახელმწიფოს მხრიდან აღნიშნული გამოწვევის ზუსტი ანალიზი, უწყებათა შორისი კოორდინაცია და კონკრეტული ქმედებების ეფექტიანობა. სამწუხაროდ ამ პროცესში ხშირად ხელისუფლება თვითონ ახალისებს ხშირად დეზინფორმაციის გავრცელებას, ასევე თვითონ ანტიდასავლურ განცხადებებს აკეთებს თვითონ და აქვს რაღაცა ქსელი შექმნილი, ესეთი კოორდინირებული ქსელია შექმნილი, სადაც ეს დეზინფორმაციული ნარატივები შემდეგ ვრცელდება და ანტიდასავლური ნარატივები მაგალითად ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების წინააღმდეგ, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ეს საბოლოო ჯამში რუსეთის დეზინფორმაციას აძლიერებს საქართველოში ხელისუფლების ეს მიდგომა, რადგან რუსეთის დეზინფორმაციის მიზანიც ეს არის, რომ პოლარიზებული გახადოს საზოგადოება, დააყოს საზოგადოება და გააჩინოს, ესე ვთქვათ, რაღაცა სუსხავი ეფექტი ქონდეს და გააჩინოს შიში, რომ მოსახლეობა ხმამაღლა ვეღარ ილაპარაკოს. კვლევის დასასრულს ვკითხულობთ რეკომენდაციებს, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასებით უნდა გაითვალისწინოს ქართული ოცნების ხელისუფლებამ. მათ შორის უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ხელისუფლებამ დეზინფორმაციულ გამოწვევებს მყისიერად უნდა უპასხოს საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით. ასევე შეიქმნა საჯაროდ ხელმისაწვდომი დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს პროპაგანდასთან ბრძოლის ერთიან და დროში გაწერილ მიზნებს, თუმცა რამდენად გაითვალისწინებს ამ რეკომენდაციებს ხელისუფლება, რომელიც კვლევის მიხედვით თავად არის ანტიუკრაინული და პრორუსული პროპაგანდის გამავრცელებელი, ეს უკვე ნათელია.